ინფორმაცია წევრების შესახებ. სუბინის პროფაილი. ლიდერი. დაიბადა 2002 წლის 5 დეკემბერს. სიმაღლე 180 სანტიმეტრი, წონა 69. ყავს ერთი და ერთი ძმა. თავიდან ძალიან მორცხვი ჩანდა, მაგრამ როცა ჩვენთანაა, ჩანს რომ თავს კომფორტულად გრძნობს. ის თვალს ვიკრავს, როცა ჩვენი მზერა ერთმანეთს ხვდება. ის ალბათ ფიქრობს, რომ ეს სახალისოა. 진짜 재밌나 봐요, 거기. 제가 사실 좀 თუ არის ვინმე ვისთანაც თავს უხერხულად გრძნობ, 분이 있으면은 ძალიან მორცხვი ხდები. 심해서 მე განსხვავებული ვარ, როცა წევრებთან ერთად ვარ. სუბინი ჩემზე პატარაა, მაგრამ ის კარგი ლიდერია. ღირსეული და სასიამოვნო ადამიანია. 착한 아이입니다. 검사 완료됐어. უყვარს პური, მისი კანი ბრინჯის ნამცხვარივითაა, უყვარს BTS-ის ჯინი, ნაზიკანი. 잘 그런 ის საკმაოდ წელვადია. ხვლიქს არ გავს, მარტო ლოყები არა, კისერიც. ამას ასე მარტივად ვერ გავატარებთ. მოდი კისრის საშუალო სიგრძე გავწელოთ. კიბნეულია. 3-4 სანტიმეტრი. 6 სანტიმეტრი. მართლა 6-მდე იწელება? უყვარს ფუნთუშეული. მე ყველაფერს გაკეთება შემიძლია დიეტის გარდა. 다이어트는 진짜 못 참겠더라고요. ჩემი საყვარელი საჭმელია. მარტო ერთი უნდა ვარჩიო? მიყვარს ფუნთუშები, ბრინჯის ხვეზელი, საწუწნაოები. 청소하고 მე თავს მივხედავ და ვეცდები ჩემი საუკეთესო შედეგები გაჩვენოთ. იონჯუნ, ყველაზე უფროსი, დაიბადა 1999 წლის 13 სექტემბერს. სიმაღლე 181 სანტიმეტრი, წონა 65. დედის ერთა. აქვს ერთმაგი კუთთო. ჰობი, ცეკვა, კითხვა, სნოუბორდი, ჭამა. 저는 힙합을 მე მომწონს ჰიპ-ჰოპი. ძალიან მიყვარს ცეკვა. 사랑합니다. ის კარგად ცეკვავს და რეპავს. 투자라고. ის მაღალია და უამრავი ნიჭი აქვს. პირველ დღეს როცა სტაჟიორები ვიყავით, მან დამიძახა და მათ ჩვენა ყოველთვიური რანგირების ბარათი. ვინ არის პირველი? ვინ არის პირველი რეპში, ცეკვაში, სიმღერაში? ჩოიონჯინ, ჩოიონჯინ. 현진이요. 그게 მან ეს თქვა, ეს მე ვარო. 하면서 მან თქვა მეო. 멋있어 보이는 거예요. 계속 알고 ძალიან მაგრად გამოიყურებოდა. როცა დავახლოვდით, ის საყვარელი პატარა ძმასავითაა ახლა. 형입니다. ჩაღრმავებული თავი და ძველმოდური ხუმრობები. ამ ნაწილში ჩემი თავი ოღროჩოღროა, ამიტომ ზედმეტ სახელიც მაქვს. ჯინგო, რაც დაახლოებით ჩაღრმავებული თავიას ნიშნავს. 있습니다. 여기 있다. აქ. მის თავში ეს ნაწილი ძალიან მომწონს. 연준이 형 머리. ძველმოდური ხუმრობები. 오른쪽 პორტოხალი მინდა. რამდენი ხანია? 이게 얼마나 오래 აქ რაღაც სიტყვების თამაშია, კორეული უნდა იყო რომ გაიგო. 예전에 როცა პირველად შევხვდით, წევრები ამბობდნენ რომ მე მაგარი ტიპი ვიყავი. 멋있다 막 많이 해줬는데 ახლა უბრალოდ იონჯეს მეძახიან. 되게 მას აქვს მოულოდნელი მხარეები. 반전이라고 해야 되나? ძალიან საყვარელია. 네 그럼 저는 ახლა უკან წავალ. 총총 칼칼 총총 칼칼 ბონგის პროფაილი. დაიბადა 2012 წლის 13 მარტს. სიმაღლე 179 სანტიმეტრი, წონა 55. ზედმეტ სახელები. იგიუ, ვა, ქუქიც ქონია ზედმეტ სახელებში. არის დეგუდან. უკრავს გიტარაზე. როცა მას პირველად შევხვდი, ძალიან წყმერი ჩანდა. 이렇게 말을 ის გავდა ისეთ ტიპს თავისთვის რომ არიან ხოლმე. 그러더라고요. 그래서 아저 형은 ვიფიქრე რომ წყნარი ადამიანი იყო, მაგრამ შემდეგ დღეს 다음 날에 제가 진짜 მე ძალიან უღელავდი ყველაფერზე, მაგრამ ახლა 있거든요. 사실 밝고 ის ნათელი და პოზიტიურია 많이 주는 친구입니다. და ძალიან სიტყვა უხვია. საყვარელი დეგუს დიალექტი. ყავს თუთიყუში, უყვარს გიტარა. დეგუს დიალექტი. აღუძა რომ მოულოდნელად ჩაირთო. ცეკვის შემდეგ ამის ჭამა. წურქვილა მეწევება. 된다니까 자꾸. 어? უყვარს გიტარა. თავიდან დავიწყებ. 잘한다. შვენიერია. ის ნომერ პირველია, როცა საქმე მეგობრების შეძენას ეხება. 끼가 많은 მას ბევრი ნიჭი აქვს და საყვარელია. 귀엽습니다. თეიონის პროფილი. დაიბადა 2002 წლის 5 თებერვალს, სიმაღლე 177 სანტიმეტრი, წონა 53. ჰობი, ფეხბურთი და ლაპარაკი. ზედმეტ სახელი, კიუტი ანუ საყვარელი. უყვარს გამეორება. თავდაჯერებულია სახის ნაკვთებში. მარჯვენა ფეხის ნეკათითი იატაკს არ ეხება. ცხვირი პირი თვალები. ისინი დიდია. ჩვენ რაღაც მოვამზადეთ. ყველაფერი მოვამზადეთ. 1 მთელი 2 სანტიმეტრი.
ამაზე მეტად ვერ ხსნი? 1 სანტიმეტრი. დედად გააღე. 크게. 다 크게. 1.8 სანტიმეტრი. 1.8? 이제 ახლა მისი ცხვირი. 50 არა? 60. ეს შეუძლებელია. გორი თვალები აქვს, ისინი უზარმაზარია. მას დიდი თვალები და ცხვირი აქვს. მე ნახევრად კორეელი ვარ და ვიფიქრე რომ ისიც ასე იყო. მე მთლიანად კორეელი ვარ. 한국인입니다. ჭკვიანური გამოთქმები. წევრები ამბობენ რომ კარგად გამოთქვამ. 명언 제조기죠. მე მოვამზადე გამოთქმა. როგორც ბედნიერი ცხოვრების გზამკვლევი. 내일의 ხვალინდელ დღეზე დარდი ხვალისთვის შეინახე. მაშინ კარგად დილშეძლებ და შემდეგ დღეს იდარდებ. შვენიერია. ის ზრდასრულია. 철이 일찍 든 것 같은. ის ჩემზე პატარაა, მაგრამ მისგან ბევრი რამ ისწავლა შეიძლება. 형이지만 배울 점이 많은 친구인 것 같습니다. ჰიონინ ქაის პროფაილი. დაიბადა 2002 წლის 14 აგვისტოს, სიმაღლე 191 სანტიმეტრი, წონა 61. ყავს ერთი და ერთი ძმა, ნახევრად კორეელი, უკრავს სხვადასხვა ინსტრუმენტებზე. 저는 მე ვამსხვრევ საზღვრებს. და ვფიქრობ, მაგარი ტიპი ვარ. 정말로 멋진 아이라고 생각합니다. თავიდან ძალიან მორცხვი იყო, მაგრამ ახლა ის 많이 가렸는데 უნიკალური წევრია. 통통 튀는 რაც უდაკნას საყვარელია. 보이는 ეს მანქანა გატყდება. მიდასხელი, არ არის მოქნილი. 좀 ჩემი ფეხები ხისმორებივითაა. 가지고 한번 მოდი შევამოწმოთ. რატომ ამაზე? ჩქარაგაზომე. 203. 203. თქვენ გაგაკურებთ ის რისი გაკეთებაც შემიძლია. ეს მაგარი იქნება. ცოტა უღელავ. 아 떨리는. ვერ ვითმენ. ამაზე შორს არ შემიძლია. 여기가 최대. სულ ესაა? 여기가 최대예요. 진짜요? მართლა? 아 제발 하지 마. მართლა ვამბობ, ტკივა. 아너 붙이잖아. 그러니까 연습 მისი გაშლა 130 სანტიმეტრია. ოქროს ხელები. 제가 მე მუსიკაზე ბავშვობიდან მუშაობ. 해오하기도 하고 무대에서 ადამიანი, რომელიც აჩქარებს და შეეხება თქვენს გულებს სცენიდან. 움직이고 감동을 주는 되게 멋진 사람 그런 მინდოდა ასეთი ადამიანი ვყოფილიყავი. 진짜 가수가 되고 싶은 ამიტომ გადავწყვიტე მომღერლობა.